me cae quita. Da, vaime. Ekitami. Aura gai. Dini fikirde, ro dinozaurebi shemasaqvarlebi qopili. Me. Vai meseni chekhebi a tamajes, badela bermo. Ek. Dormagi datwisva. Amati ton ari dirats ari. Baby I'm playing on you tonight. I'm sure I'm just like animals. Viqo super super ida peplebi gamoebine. დარწმუნებული ვიყავი რა უნდა გავიზომო აჰა გაიზომოიგებ დარწმუნებული იცით რა ძალიან სარისკო ნომერი იყო რასაც მე ვუყურე მაგრამ ცოტა დამეკდა ტექნიკური შესრულება სიმძიმე იგრძნობოდა თუმცა ძალიან სახალისო იყო როდესაც გამოვიდნენ ფორმები ორი სხვადასხვა ჟანრი ვიხილეთ და რომელ ჟანს გამყოლოდი უცებ არ ვიცით მე მგონია რომ რაღაცა ერთი მიმართულებით უნდა წავიდეს, ან ტირექსების მიმართულებით, ან უკვე აკრობატიკის მიმართულებით. ეს მიმართულება როგორ მომეწონა რაღაც კარგად ჩავსი რა მიმართულება. ჩემში ძალიან კრეატიული იყო და საინტერესო სანახავი იყო დასაწყისი მართლა. თუმცა შემდეგ უკვე რაღაც ერთობლიობა ამ ნომრის ცოტა მეპირადა დამაკოდა. სამწუხაროდ მე ვამბობ არას. მე თავს შევიკავებ კისმისგან და ესე იგი გამოდის რომ არასო. ორი არა. დაი, მე ვიტყვი კი ის მაშინ, იმიტომ რომ მე მომეწონა პირველი ნაწილი ძალიან. მადლობა. ერთი კი. მოდი რომ გავათანაბროთ, ამის გამო ვიტყვი კი ის. კი. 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 სამწუხაროდ მიწევს თქვა რომ არა. მადლობა რომ ახვედით.